მამების საკათედრო ტაძრის კელიაში 94 წლის ნელი ბერაია გველოდება. იღებს მტრიან, ძიმე ძველებურ ალბომს და თავისი დანაოჭებული ხელით წმენდს სევდას, რომელიც მოგონებების სახით გადაიშლება ახლა. ანათებს როგორც საღამოს შუქის ნაზი, ჩამქრალი ნათება. ფურცელი იშლება და ზუსტად ამ ნათებით გვიწყვება მის ცხოვრებაში სამოგზაუროდ. Ამ ალბომში თენ ჩემი ახალგაზრდობა და თენ ჩემი ცხოვრება. Da amito mi xavya xome xan xan gadaşinde bir bonem çem çarşus. Hey şari de xan da dobiş çem şura çem şari. Et yaram. Uzin xmauri Sicili da xalq mravloba iqo. Axla misi auditoria damaqruebeli sichumea. Სიჩუმე, რომელიც სიმძიმესავით იძავება და რომლიდან გამოღვიძების უფლებაც მხოლოდ ეკლესიის ზარებს აქვთ. მართან მოდგა შემოდგომა ნადრევად მოფრენილი. დიდხანს სიცოცხლე კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ რო შემოგეცლება სულ და დარჩები მარტო, ეს არის საშინელება. Ну аж მეგობრები დაგრჩება ძველი, არც ნათესაობა დაგრჩება, ჩემი მარტო ეს არის ძალიან საშინელი წევლა. მარტოობას ვერ ვიტან, სუ ხალხში მინდა ყოფნა. ამიტომ ერთი სული მაგ გამოვიდე ხოლმე გარეთ, ჩემთვის არც წვიმა, არც ქარიშხალი, არაფერი არ მოქმედებს. მაინც მივდივარ ხალხში, ხალხში მე მას ყოფნა. ჭამასაც არა აქვს ეგეთ ჭამას აზრი, მარტო, მარტო ვერ ავჭამ. არ შეგერგება მარტო. ხალხში სხვა გემოაქვს. თუ კელიაში ყოფნის დროს მისი თანამგზავრი მტკივნეული სიჩუმეა ეზოში ჩამოსვლისას, მისი ოთხფეხა მეკობრები, პატარა ცუგები სიჩუმეს მოფერებითა და სიყვარულით ანაცვლებენ და მას შემდეგ, რაც გემრიელად მოესიყვარულებიან ერთმანეთს, მზად არიან ნელი ბებოს გასაცილებლად. ჩემი დაცვები არიანო, წაღან რო თქვი. ჩემი დაცვა, ხო, მასილებენ ხოლმე ავტობუსამდე. და რო ჩავჯდები, მერე ბრუნდებიან. ხო, ჩუგა? ჩემი ტრაგედია იყო ცხოვრებაში, რომ ორივე შვილი რომ დავკარგე. ისე რომ ცხოვრებაში ბევრი კარგი მქონდა, ბევრი კარგი მოგონება და ამ დროს ბევრი ტრაგედიებიც. ეგ ყველაზე საშინელი ტრაგედია შვილების დაკარგვა. ნაღვლიანი თვალები, წამიერი დუმილი და ჩუმი ხმა. კიდე რა გითხრათ? ხმა, რომელიც ხუმრობაში გადააქვს და სევდისგან თავის დაღწევას ცდილობს. კბრები ხარ ჩამოგითოლოთ. ფედე ჯაფარიძე და მე აქავარ ყველაზე ახალგაზრდა. ფილმში აკაკი საკვანი. ნანახი გაქვთ ეგ ფილმი. აი გრელი ვარ მედომედეა. ეხლა რა გამოდის. მე კინო სტუდიაში ვმუშაობდი თელჩემი ცხოვრება. აი ეს სურათი. Cecilia, Verigo, Anjaparece da me. Sicili, რომელიც ზოგჯერ ცრემლებზე მტკივნეულია. წირი პასუხები, რომლებიც გაცილებით მეცამბობენ და აღრემილი თვალები, რომლებმაც დაასრულეს წლებში ჩვენი მოგზაურობა და დაგვაბრუნეს რეალურ დროში. აქ, ახლა, სადაც ყველა საკუთარი თავის შეცნობით და ძიებით ვართ გატაცებულნი. რა გითხრათ, აბა, აი სიყვარული, ის მეგობრული, ის სიხარული ერთმანეთის ნახვა რომ ვიხაროდა და გვიყვარდა ერთმანეთი, ცოტა დაივიწყა ხალხმა და სამწუხაროა. აი გაიხსენო, ერთმანეთი შეიყვარონ, ერთმანეთის პატივისცემა ქონდეთ და გიხაროდეთ ერთმანეთის ნახვა, როგორც იყო ადრე. ამ ბოლო დროს ცოტა შეიცვალა ხალხი. ალბათ ცხოვრების პირობებმა იმოქმედა.